მეგობრებო, არხის გამომწერებო, კაი ხალხნო. კი არა მაქვს. მოდი ჯერ ვთქვათ, რომ კიდევ გავამდიდროთ ქართული YouTube-ი ერთი იარაღით, ეს არის სავაჟი, ამერიკული იარაღია. აი ესეთი. მოკლედ სავაჟი მე მაქვს ჩაწერილი. ჯერ კალიბრს ვიტყვი. VMR აქვს აი ესეთი კალიბრი. ანუ 22 5.6 ის არის, რა ქვია. თვითონ კალიბრი. ქვია VMR. იგივე როგორც ჩვეულებრივი გეკოს ტყვია კალიბრი, ნუ ვინც ვერ ერკვევა რა. უბრალოდ გაცილებით გრძელია. ტყვიები აქვს ორნაირი წაბრტყელებულთავიანი და ექსპანსიური. მოდი ახლა ამას მე აქ ჩავალაგებ ჯიბეში. თვითონ იარაღზე ვილაპარაკოთ. სავაჟ 93.